და რომელზეც შეიძლება ითქვას, რომ ძალიან ბევრი მათ შორის ჩვენც დიდი მედებს ვამყარებთ. მოკლედ ამერიკაში მსოფლიო მუსიკალური განათლების მექაში ჯულიარდის სკოლის სამაგისტრო პროგრამაზე სწავლობს ეს ადამიანი, რომელსაც ადამიანი ტალანტი, აი ესე მოიხსენიებ ხოლმე. აქ უნდა აღვნიშნო, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, არტურ გულდისა და რობერტ ფიზდალის სასწავლო გრანტის მფლობელიც არის ეს ადამიანი. ამ გრანტის მოპოვებაზე ზოგადად იმხელა ბრძოლა და ომია, რომ ეს უკვე თავის საქმეს ამბობს. მოკლედ, ესე იგი, ჩვენი დღევანდელი განაცემის სტუმარია ზურაბ ყობახიძე, რომელიც უფრო ახლოს გვინდა გაგაცნოთ. ადამიანი, რომელიც არც ისე ხშირად ახერხებს სამშობლოში ჩამოსვლას, მაგრამ ეს ის შემთხვევაა, რომელიც ეს ის შემთხვევაა, როდესაც მან მოახერხა და თან ეს ყველაზე მნიშვნელოვანი კონცერტი არის. ხო, საკმაოდ კონცერტი გამართება და მოკლედ ზურაბი ლიზა ბაგრატიონთან, ნატო მეტონიძესთან, ვალერიან შიუკაშვილთან ერთად და სხვა ცნობილ ავტორ შემსრულებლებთან ერთად გამართავს კონცერტს. დილამში დობის პირველ რიგში ცოტა გაგვიგრძელდა მისალმება, მაგრამ ბევრი ამბავი იყო სათქმელი, რასაც კიდე განვავრცობთ ამ ჩვენი საუბრის დროს, მაგრამ დავიწყოთ კონცერტით, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში სწორედ ამ კონცერტის გამო ჩამოხვედით საქართველოში. საინტერესო, როგორც აღნიშნეთ, ჩვენ საქველმოქმედო იქნება ეს ყველაფერი და საინტერესოა რა მიზანს ემსახურება და კონკრეტულად რა რეპერტუარს მოისმენს მსმენელი. ესე იგი, კონცერტი შაბათს ეძღვნება ლიკა კინკლაძის თვის გადაუდებელი ოპერაციის ჩატარებას და მთლიანი შემოსული თანხა მოხმარდება ამ საქმეს. რაც შეეხება საქველმოქმედო კონცერტებს, 30-ში იყო კიდევ ერთი საქველმოქმედო კონცერტი ფილარმონიის დიდ დარბაზში, სადაც მეც მივიღე მონაწილეობა, მაგრამ ასევე დაიანა შორი იყო ჩამოსული, ორი გრემის მფლობელი თავის ბენთან ერთად. სხვა შორს ამაზეც ვისაუბრეთ. კი, ჩვენ ერთ-ერთი სტუმართან. დიახ. და საქველმოქმედო პროექტებში აქტიურად ჩართული ხარ? აქტიურად ვარ ჩართული, რაც ნამდვილად კარგი საქმეა და მე ძალიან მიხარია. რაც შეეხება იმ რეპერტუარს, რომელსაც მოისმენს უკვე 6 ივნისის კონცერტზე. 6 ივნისის კონცერტზე იქნება. აქ ვთქვათ, რომ რუმსში გამართება კონცერტი, მაყურებელმა რომ გაითვალისწინოს და უკვე დაგეგმოს, ესე იგი, საღამო. თავისი 6 ივნისი. დაუცილებლად. რაც შეეხება რეპერტუარს, შევასრულებ რახმანინოს, კრიაბინს და სხვა შორის დღეს შეგისრულებთ რახმანინოს ასე რომ პრივიუ. აჰა, სანამ შესაძლებლობა ექნებათ რომ მოგისმინონ 6-ში, მანამდე ჩვენი მოყურებელი მოგისმენთ ჩვენ ერთად. ელექტროვერსიას ასე ვთქვათ. შეგისრულებთ დღეს. ზურაბ, თბილისის ათლეტი გაქვთ დამთავრებული. აა, შემდეგ უკვე გაეშურეთ საზღვარგარეთ. რა მოგცავთ თბილისში ამ ათლეტმა და როგორ შეადარებთ კაც იქაურ სწავლის მეთოდს, აქაურ სწავლის მეთოდთა რა განსხვავებებია? განსხვავებები არის ხა თავისთავად, საქართველო, ამერიკა, ენა პირველ რიგში ძალიან ასე ვთქვათ, დიდი ბარიერი იყო თავიდან, მაგრამ თავისთავად გადაილახა. გადაილახა, უცნაური, არ ვიცი, უცნაურია თუ არა, მაგრამ ძალიან კარგა დავითვისე ინგლისური, არ ვიცი, მუსიკის ბრალიც არის ალბათ, ყური, რაღაც განვითარებული, მაგრამ სმენა ასე შემდეგ და დღეს რაღაც ისე ვარ, რომ აი შეიძლება ინგლისურში მერევა ხოლმე ქართული და ხანდახან ინგლისურადაც მირჩევნია წერა, განსაკუთრებით ინგლისურად მირჩევნია წერა და ჯულიარდშიც ესეთი ძალიან მოტივირებულები არიან, რომ ყველანაირად განგავითარონ, ასე თქვა რა. რაც თავარია, რაღაც ერთი მიმართულებით არ ზღუდავენ ადამიანს, ხო და ძალიან ფართო შესაძლებლობებს აძლევენ ყველა სფეროში მოღვაწე ადამიანს, როგორც ვიცით. და ალბათ ესეც არის განსხვავება, საქართველოში ხო კონკრეტულ მიმართულებას კონკრეტულია და აწლედი ახსენეთ. არაჩვეულებრივი სკოლა, რა თქმა უნდა, არაერთი ქართველი ვარსკვლავი სწავლობდა იქ. და ძალიან მაღალი დონის განათლება, რა თქმა უნდა, საქართველოში მუსიკის მხრივ მართლა არსებობს ეს სკოლა დაწყებითი და ასევე კონსერვატორიის დონეც. აწლედის მერე რა გზა გაიარე? რა აწლედის მერე ჯულიარდამდე? აწლედის მერე ჩავაბარე კოლეჯში. შეიძლება ხალხი უყურებს ვინმე, ვისაც ასევე უნდა იგივე გზა გაიაროს. დარჩევას მისცემ. რჩევას, იაქტიურონ ასე თქვა და სცადონ საკუთარი თავი ბევრ ამაში და რაღაცა გამოდის როგორც წესი რა, ასე თქვა. რა შეეხება კონკრეტულ ჩემ გზას, ეხა არ არის აუცილებელი ყველა ერთი და იგივე გაიაროს, მე ჩემი გზა მქონდა სხვას თავის და ასე შემდეგ. ჩავაბარე ბოსტონში, პირველი 4 წელი ვისწავლე ბოსტონში. ბოსტონის კონსერვატორიაში, რაც ერთ-ერთი უძველესი საუკეთესო სტუდენტის სტატუსით მოგენიჭა. დიახ, ის ძალიან ძვირი.
ძალიან ძვირი. კი, მაგრამ თლიანად ბენჟამინ კასერის სკოლარშიპი მოვიგე, როცა ჩავირიცხე და ნუ თლიანად მიფინანსებ და დაახლოებით 140-150000 დოლარის გრანტი იყო, რაც თლიანად დაფინანსება ჩემს სწავლას ბოსტონში. და მინდა თქვა, რომ განათლების სამინისტროს სტიპენდიანტიც ვიყავი, ნუ ამ 4 წლის განმავლობაში და ნუ ცხოვრების ხარჯებს თლიანად ფარავდა. ასე თქვა, ნუ ძალიან გამიმართლა კიდევაც, რომ ნუ ესეთი ხო, ნუ მარტო გამართლებას რა თქმა უნდა ამ ყველაფერს ვერ დავაბრალებთ ვერცერთ შემთხვევაში. აი ეს არის ძალიან საინტერესო. სოფლიოში ხო, როცა ნუ ამერიკას ვეხებით, აქ შეიძლება გამოიმარჯო რაღაც კონკურსში, შედარებით პატარა მასშტაბი ასე შემდეგ, მაგრამ იქ სასწავლებლად იბრძვის მთელი სოფლიოდან ძალიან ბევრი ნიჭიერი ადამიანი და არჩევენ ერთეულებს და საინტერესოა, როგორ ფიქრობთ, რა არის ამის მიზეზი? შეიძლება ტექნიკურად რომელიღაც ნაწარმოები შეასრულოს ადამიანმა აბსოლუტურად სწორად და გამართულად, მაგრამ ის დარჩეს ამ გრანტის და ემოციის გარეშე, ხო, ვერ აღძრას მსვენელში ის ემოცია. თქვენ შემთხვევაში რა გონიათ, რა იყო? ჩემ შემთხვევაში არ, ნუ ტექნიკა ახსენეთ და ნუ ეს რაღაც პროფესიონალიზმი, ნუ ეგ უნდა იყოს, ხა, ანუ მაგის გარეშე არ ხდება. მაგრამ ეს არ არის საკმარისი. არ არის საკმარისი, რა თქმა უნდა. მე მგონი არც არ არის საკმარისი, მხოლოდ ესეთი პროფესია, რაღაც განსაკუთრებით ხელოვნებაში, ნუ ქარიზმა, ქარიზმა ეს ქართული ტემპერამენტი ალბათ, არ ვიცი, ნუ ბევრი რამ ძალიან სუბიექტურია, ანუ ესე ჩამოთვლა რა არის კონკრეტული. ხო, მე თვითონ საკუთარ თავზე ალბათ რაღაც ძალიან ესეთი თლიანი პროდუქტია, ასე ვთქვა და ნუ ამას აფასებს მაესტრო ჯულიარდის მასშტაბით 8 საუკეთესო. ხო, ერთი რომ იქ მოხვდე ჯერ და იქ უკვე ყველა ჩემპიონია, ვინც მოხვდა. ნუ ეს მართალია, კი, მართალია. კი, ნუ ბოლოს ნუ ჯულიარდი დავამთავრე, არ ვიცი თუ 4.0 GPA, ნუ რაც არის ყველაზე მაღალი, ნუ რთულად მოვიდა ისე. GPA ყველა სფეროში ერთი და იგივეა, ითვლება ზოგადად ყველა სტუდენტის და შესაბამისად ყველა გაიგებს ალბათ 4 რას ნიშნავს. ანუ ყველაზე მაღალია, მაგრამ ნუ ძალიან რთული იყო, ეს ადვილი არ იყო, ნუ აი მაგის მეტი არაფერი, ანუ სკოლის მეტი არაფერი არ მიკეთებია ეს ბოლო სემესტრი იანვრიდან. გრჩება გართობისთვის დრო? რავი, ეს სემესტრი არ. თუ მუდმივად მოვდე. თუ არც გჭირდება სხვა რაღაცა. როგორ არ გჭირდება? ხა ადამიანს გჭირდება. უბრალოდ პრიორიტეტები უნდა გააკეთო სწორად, რა ხა სკოლაში ერთხელ სწავლობ, ან ჯულიარდში ერთხელ სწავლობ. სხვა რაღაცისთვის დრო კიდე გექნება. დრო იქნება, რა თქმა უნდა, მომავალში. რამდენ საათს ანდომებ ხოლმე ინსტრუმენტთან ურთიერთობას ყოველდღიურად? რამდენი საჭიროა? ესე კონკრეტული დრო არ მაქვს ესეთი. შეიძლება 1 საათიც იყოს 20 წუთი. შეიძლება 1 საათი და ანუ შეიძლება 9:30 საათი უბრალოდ მიხვიდე და ნუ არ ვიცი რაღაცები დაუკრა და ეგ იყოს 15 წუთი. ხო, საჭიროების მიხედვით ანუ ნუ ჯულიარდი უბრალოდ ისეთი გარემოა, რომ ანუ მხოლოდ ვერ დაჭდები ესეთ ყუთში და ვერ იმეცადინებ რა პირიქით, ანუ გაძლევენ საშუალებას, რომ მოსინჯო თავი კომპიუტერული ტექნოლოგიებში, ანუ რაც მუსიკას ეხება, ლოჯიკი, Final Cut Pro and Studio some music production ანუ ამ ყველა ფერს. ხო, სხვა რაც თანამედროვეობისთვის დამახასიათებელია. დიახ, ძალიან აუცილებელია დღევანდელ დღეს, ხა არტისტი მხოლოდ, ანუ მხოლოდ დაკვრით ვერაფერს ვერ გააკეთებ რა. საერთაშორისო ურთიერთობების მენეჯერის ფუნქციებსაც იცავს, როგორც ვიცი. ეს რას პოლის ამხრივ რა პროექტები გაქვს განხორციელებული? ვახსენე კონცერტი 30-ში, მე ვიყავი ანუ ფონდი არპეჯიოს საერთაშორისო ურთიერთობების მენეჯერი, ნუ მე მეხებოდა, ჩემი ფუნქცია იყო, რომ მოლაპარაკებები მეწარმოებია დაიანას შორის მენეჯერთან, ნუ ეს რომ მომხდარი ყო ამ ყველაფრის ორგანიზება. დიახ, და ნუ ეს ყველაფერი მე გავაკეთე, კარგი გამოცდილება იყო ძალიან. და ამ კონტექსტში სხვათა შორის ჯულიარდ და კოლუმბიის უნივერსიტეტს აქვს ისეთი ძალიან უნიკალური ურთიერთობა ერთმანეთთან. ძალიან ბევრი ჩემი მეგობარი ჯულიარდში, კოლუმბიაში სწავლობს და ჯულიარდში ერთად. ნუ არ ვიცი რანაირად ახერხებენ, მაგრამ ნუ მეც ვიწყებ ხა ამ გზაზე სიარულს მომავალი სემესტრიდან, სექტემბრიდან კოლუმბიის უნივერსიტეტში მოვხდი ამ Juilliard Columbia Exchange program. ანუ გაცვლითი პროგრამაა, ასე ვთქვათ. ანუ იქაც მოგეწა. და იქაც მომიწევს სწავლა. ნუ ფიქრობ, რომ რახან ვახსენე ბიზნესი, მენეჯმენტი, ასე ვთქვათ, ამ კონტექსტში ავიღებ კლასებს, music business, management და ასე. იდეალური ვერსია პრინციპში იმისთვის, რომ ხელოვანს აღარ ჭირდებოდეს გარეშე ადამიანის დახმარება, იმაში რის გარეშე წარმოუდგენელი. ნუ რაც შეიძლება, ნუ შეიძლება გააკეთო და მარტო ცოდნაც არ არის, უბრალოდ ანუ
უნდა იცოდე, ნუ რა ხდება ამ სამზარეულოში მუსიკის ამ. მხოლოდ აკვრით არ გამოდის არაფერი ამერიკაში განსაკუთრებით. ვინც დღეს არ იცის რა ხდება ამ სამყაროში ბოლომდე, ესე კარგად და შეიძლება ეხლა იწყებს იმ გზას, თუნდაც 10 წლეთში, რომელიც თქვენ უკვე გაიარეთ და წარმატებას მიაღწიეთ. რამდენად განსხვავდება ის რეალობა, ნუ ყველასთვის საოცნებოა, ხო, როცა გაიგებს ჯულიარდს, მუსიკოსი, რომელსაც უნდა რომ მომავალში წარმატებული იყოს, ოცნებაა ნამდვილად. ეს ოცნება რამდენად დაემთხვა თქვენ წარმოსახვას რეალობაში სანამ? აა, ძალიან ბევრი რამ დაემთხვა. ნუ პირველ რიგში ჩემთვისაც ოცნება იყო ახლა ჯულიარდში მოხვედრა. ზოგადად ამერიკაში სასწავლებლად წასვლა და ნუ ჯულიარდი, ნუ ბოს მაგისტრატურაზე სწავლა, ნუ ჯერ მარტო ის სახელები რომ ახსენდება თავში, კევინ სპეისი, რობინ უილიამსი, ვან კლიბერნი და ეს ხალხი რომ მოდის და მასე კლასებს ატარებს იმ სკოლაში სადაც შენ სწავლობ, ნუ ძალიან მაგარია. თავისთან თავისთავად და ნუ ეს იყო რაღაც ერთგვარი мотиваციაც, რომ ცი რა აი GPA ყოფილიყო 4. არამხოლოდ GPA, ამიტომ რომ ნუ მოხდა, იმიტომ რომ ძალიან რთული იყო მოხვედრა, ჩემთვის ძალიან სტრესული ასე ვთქვათ. მოხვედრა უფრო რთული იყო, თუ მერე შენარჩუნება იმ დონის, რომელსაც მოითხოვ და სწავლა, ეს არის საინტერესო. ორივე შენარჩუნება ალბათ უფრო თავისავად ხდება, უკვე როცა იქ ხარ. ხო, ნუ ზიხარ, ბუნების უფლება აღარ გაქვს. უნდა გთხოვოთ, რომ გადაინაცვლოთ ჩვენი ინსტრუმენტისკენ, იმიტომ რომ სამწუხარო ძალიან მალე გავაკეთეთ, რომ თუ უკავშირდება მომავალი გეგმები. Ну, რა თქმა უნდა, ეხა ყველაფერი საქართველოს უკავშირდება, ქართველი ვარ, ასე რომ მომავალში იქნება ძალიან კარგი. მანამდე შევახსენოთ მაყურებელს, რომ 6-ში რუმში აუცილებლად უნდა დაესწრონ სასტუმრო რუმში კონცერტს, რომელიც საქველმოქმედო არის, ყველაზე მნიშვნელოვანია. და მანამდე როგორც უკვე გვითხრა ჩვენმა სტუმარმა, სანამ მოისმენთ მის რეპერტუარს სრულად უკვე ამ კონცერტზე, ნაწილს შემოგთავაზებთ ახლა ჩვენი ეთერით, ასე რომ გთხოვთ, რომ ინსტრუმენტთან გადაინაცვლოთ. ჩვენ ამის შემდეგ დაუბრუნდებით, რა თქმა უნდა, ეთერში და წინ კიდევ ბევრი საინტერესო გვერდი. სტუმრები ყოლება თანაც ძალიან დიდი რაოდენობა. ცოტა მოგვიანებით. ულამაზესი ქალბატონები. სხვადასხვა კუთხიდან სოფლიოს, მთელი სოფლიოდან.